მეგახლავართ შეერაღებული ძალების სამხედრო პოლიციის სადარიგის მაიორი დავით მუხიგული. მე პირადად ბატონ დევისთან მაქ პირდაპირი ლაპარაკი და საერთოდ მინდა უთხრა ბატონ დევისს. ჯერ ერთი რომ ადამიანი რომელიც ამ წოდების პიროვნება ბრძანდებით. წარმოდგენილი ქონდათ როდეს მე რომ ჩვენი გმირი ბიჭების დედები ხოცებოდნენ და ამ დროს თქვენს უკან მდგომი ჩემთვის სულ ერთია, ვინც არ უნდა იყოს, რიგითი ჯარისკაცი იყო თუ ოფიცერი იყო, იგინება ფეისბუქის საშუალებით და ინტერნეტის საშუალებით დედას. მე პირადად ერთი თხოვნა მაქვს ყველასთან, ყველა ოფიცერთან. გთხოვთ, დაფიქრით, გადადგით თქვენი ნაბიჯი, რაც რეალობისკენ არის. ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით, უბრალოდ ჩვენა ვართ ის სამხედრო პიროვნებები, რომელიც ხვალზე გრო დაჭირდეს საქართველოს, ისევ ჩვენ დაუდგებით, თორე გამყიდველი საქართველოსი. ჩვენ არ გვინდა და არ დავიყენებთ გვერდში. პირადად ჩემი ხელით, აი როგორც იძახის ზოგიერთი რომ შუბს გაუხრიტავს, აი მე კიდე მუხლებს დაუხრიტავ რომ ვერია რომ საქართველოს მიწაზე. თორე მე ქალბატონ სალომეს ერთი რაღაცა, როგორც დედა, როგორც ორი შვილის დედას, მე პატივს ვცემ, როგორც ქალს. ის პრეზიდენტი იქნება ჩვენი მომავალი, თუ პრემიერ-მინისტრი იქნება, მაგას მნიშვნელობა არა, ქალბატონია, დედის გინება არ გვინდა, არ შეგვეფერება და ჩვენ ეს მუნდირი რო გაცვია, ეს სისხლით არის ჩვენი შეღებილი, ჩვენი ბიჭებისგან. და ამიტომ ყველას გთხოვთ, ოფიცრებო და რიგითებო, ჩვენ ჩვენი სიყვარული შევინახოთ ერთმანეთის მიმართ. ჩვენ პოლიტიკოსები არა ვართ, ჩვენ ვართ ის ხალხი, რომელიც ვჭირდებით საქართველოს.